საღამოშიდობისას ისა სახრჩობელო და არასოფელი ასე უწოდებს ვეძათხევის მოსახლეობა საკუთარ საცხოვრებელ ადგილს. დასახლება, რომელიც დუშეთიდან 12 კილომეტრში მდებარეობს მეწყრულ ზონაშია და ფაქტიურად მუდმივად მოწყვეტილია გარე სამყაროს. ადამიანები იქ მხოლოდ იმიტომ კვდებიან, რომ სოფლამდე მისასვლელი გზა არ არსებობს. სამედიცინო დახმარების აუცილებლობის შემთხვევაში კი ვეძათხევში ვერც სასწრაფო მიდის და ვერც თავად აღწევენ საავადმყოფომდე. ვეძათხევზე სტატია კახეთის საინფორმაციო ცენტრმა გუშინ გამოაქვეყნა. დღეს მივიწყებულ სოფელში მალხა შკადუა ჩავიდა. ჩაიკეტება ზამთარში, ჩაიკეტება წვიმაში და ვართ ყველა გაჭირვებაში ეს. დიდი ხანი გვპირდებოდნენ, მეორე სოფელში უნდა გავასახლებინეთ. კომუნისტები დაიშალა, იქაც აღარ გავგასახლეს, აღარც იქ მოგვცეს და გვპირდებოდნენ. სულ დაპირება და დღეს უკვე იქამდე მივედით, რომ აგე სახრჩობელა გახდა ჩვენი ხევები. ვეძათხევის სახრჩობელა მას შემდეგ გახდა, რაც ძლიერი წვიმის გამო მოვარდნილმა ღვარცოფმა სამანქანო გზა ჩაიტანა. რაიონთან დამაკავშირებელ ერთადერთ სასალფეხო ბილიკზე გავლაც კი სახიფათოა. უგზოობა სოფელში დარჩენილი 11 ოჯახისთვის მთავარი პრობლემაა. ბავშვები სკოლაში ვეღარ დადიან, დუშეთიდან საკვე პროდუქტებს ხელითან სახედრით ეზიდებიან. სასწრაფო დახმარების მანქანისთვის სოფელი მიუვალია. ყოველ წვიმაში და ცოტა რომ დაგიბნელდეს, დაგეყამდეს, რომ გახვიდე იმ სიბნელეში, ძალიან ის არის რა, ცუდი სავალი. სტიქიის ზონაში დასახლებულებმა ტოლულთა და განსახლების სამინისტროს არაერთხელ მიმართეს. თუმცა ბოლო 7 წლის განმავლობაში მეწყერსა და წყალდიდობასთან მარტო დარჩენილების დახმარება ამიზეზით არ მოხდა. სამინისტრომ ვეძათხევში მცხოვრებ ოჯახებს შესთავაზა სახლები ლაგოდეხსა და ახმეტაში. თავიდან ორი ოჯახი დათანხმდა, შემდეგ კი მათაც უარი თქვეს და დუშეთის მუნიციპალიტეტში მიწების გამოყოფა და ახალი სახლების აშენება მოითხოვეს, რაც სამინისტროს შესაძლებლობებს აღემატება. სამინისტროს შეთავაზება ძალაში რჩება. მივმართეთ სუბელიანსაც, გამგეობასაც, უყველანმა, მაგრამ შემოგთავაზეს ლაგოდეხში, სამცხე-ჯავახეთში სახლები, რომელიც არ არსებობდა. უთხარით მისამართი მოგვეცით, რომ წავალთ და ვნახავთ სახლებს. სად უნდა გავასახლონ და არ მოგვცეს. ექსკურსია მოგინდათ გვითხრა, გვითხრა სუბელიანის პირველმა მოადგილემ იმედაშვილმა. ვეძათხევლებისთვის გარე სამყაროსთან საგზაო კომუნიკაციის ერთადერთი საშუალება ახლა სწორედ ეს ვიწრო საცალფეხო ბილიკია, რომელიც ხევზე გადის. ხელისუფლების უყურადღებობასთან ერთად მათთვის მთავარი პრობლემა ისტიქიური უბედურებებია, რომლებიც ხშირად ატყდება ხოლმე სოფელს თავს. 21 მაისს 24 წლის გარსევან გოგოჭურის სიცოცხლე სწორედ ამ ხევმა იმსხვერპლა. ახალგაზრდის ცხედარი ადიდებულმა ღვარცოფმა 5 კილომეტრის მოშორებით გამორიყა. ის სოფლელებმა 3 დღის შემდეგ იპოვეს.